თანამშრომელ თასოციაციაზე ჩვენ სახელმწიფოსთან 2017 წლიდან ფონდ ყოველ ფაქტორი კონტრიბუცია მონაცემთან თანხა იწება ფონდში და შემდეგ ეს თანხა ასოციაცია ჩვენი სახელმწიფოს განკარგულებით და შეხედულებების სამეთ იხარჯება 31 მცირე საოჯახო სახლის ბენეფიციარებზე, რომლებიც არიან 15 და მეტი წლის. ჩვენ მიზანი არის, რომ მცირე საოჯახო ტიპის სახლის აღსაზრდელი მოემზადოთ დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. მოგეხსენებათ, 18 წლის მერე სახელმწიფო მათზე ზრუნვას წყვეტს და აი ამ პერიოდში მათ დახმარება სჭირდებათ. თუმცა 18 წლისთვის რომ დავეხმაროთ, ჩვენთვის რომ საჭირო მათი უნარების მანამდე გაძლიერება და მანამდე ვიწყებთ მუშაობას. 37 ბენეფიციარი ყავს აქამდე, რომელმაც ისარგებლა ფონდის მომსახურებით. 18 წლის როცა ხდებიან და ტოვებენ მცირე საოჯახო ტიპის სახლებს, ხშირად მათ არ აქვთ არსად წასასვლელი, ამიტომ ფონდი უნიშნავს მათ სტიპენდიას, რომელიც გამოიყენება ბინის ქირაში ან სამგზავრო ხარჯებისთვის, კომუნალურების გადასახდელად და ასე შემდეგ. ესე ურთიერთ თანამშრომლობით ვახორციელებთ უკვე 6 წელი პროექტს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს სოციალური პასუხისგებლობა, რომელიც კომპანიამ, ბიზნეს კომპანიამ აიღო, არის საკმაოდ სტაბილური. ძირითადად შევისწავლეთ სხვა ქვეყნის გამოცდილებები და ნახეთ, რომ იქ ადგილობრივი თვითმართველობა ეხმარება 18-დან 24 წლამდე ახალგაზრდებს. ანუ არ ტოვებს 18 წლის ასაკში გარეთ. ამ დროს რომ დავთვალეთ თითო ბავშვზე შეიძლება უფრო სწორად თითო რეგიონში შეიძლება წლის განმავლობაში 6000 7000 ლარი ადგილობრივ ბიუჯეტში იყოს საკმარისი რომ ეს პრობლემა მთლიანად მოგვარდეს. ახლა ჩვენ გვაქვს პროგრამები ასეთი ხელშეწყობის ბინების რემონტები. ჩვენ ის ოჯახი ჩავსვით, ერთი ფილი ოთახი პროგრამა გვაქვს 5000 ლარიანი დახმარება. ერთი ფილი ოთახი. კი, ჩვენ სახლებსაც კი უკეთებთ, მაგრამ ეს იყო ამ პროგრამაში ჩართული. და რა თანხა არის? 5000 ლარის ფარგლებში გავუკეთდა მას, უკვე დამთავრდა ეს რემონტი. მთლიანად მოუწყეს ეს ერთი ოთახი მშვენივრად, რომ უკვე ბავშვი რომ მობრუნდეს შეიძლება, მაგრამ მარტო ოთახის ამბავი არ იყო, იქ ოთახამდე ალბათ დარჩება ეს ბავშვები. ხელშეწყობა სხვა პროგრამების ამ ოჯახის როგორც ზალალშვილიანის პროდუქტები უამრავი დახმარება მიმართული. აი ეს დასასწრებ ძალიან ბოლო ეტაპია, იქამდე ჩვენ ალბათ არს ქონია ესეთი რამე დასაქმების პროგრამა, ეს ძალიან საინტერესოა. ჩვენი ერთობლივა სოციალური სამსახური იქნება ალბათ და ამას გავითვალისწინებ ხარ. იმ ეტაპებზე ჩვენ ძალიან ისეთი გამოცდილება გვაქვს. მე მგონი სოციალურს, აი, არა მარტო მუნიციპალიტეტი, კერძო სექტორი კარგად, საკმაოდ კარგად მოჩართოს იმ დროს სუპერმარკეტები, რომ არის მცირე ტიპის ბიზნესები, აი, ესე უნდა მოდიოდეს. ძალიან დიდ პრობლემას მოაგვარებდა სოციალური საცხოვრისების არსებობა რეგიონებში. ოღონდ ისეთი საცხოვრისის კი არა, რომ ასე დაურიგებენ და მერე ვეღარ გამოვყავთ იქიდან, ვერავენ, ხო? თავიდან ხო ადები ხელშეკრულებას უდებ, რომ შენ აქ იცხოვრებ, აი ამდენ ხანს, თქვა 3 თვით. ამ 3 თვეში ჩვენ ვეძებთ აქტიურად სამსახურს, ხო? მერე შეგვიძლია კიდევ გაუგრძელოთ ეს ხელშეკრულება, შეუწყვიტოს თუკი თქვა სამსახურს მოძებნის. და ის პოზიცია, რომ ვაშენებთ ამდენ შენობებს და შევასახლებთ და მერე უკვე იქიდან გამოსვლა აღარავის არ უნდა, ეს არ არის სოციალური საცხოვრისის იდეა, ჩემი აზრით. ჩვენ თითქმის 70 კაციანზეც იყო გასვლა, ეს პროექტიც კი გავიკეთეს, ქალბატონი თამაკურძეაზე გეხმარებოდა, მაშინ ვიცა ის საცხოვრისები გავაკეთეთ. ეს არსებობს ჯერჯერობით ეს იდეა, შეიძლება 70 არ იყოს და 30 იყოს ჯერჯერობით. აუცილებლად გასაკეთებელია, ჩვენ იმაზე ვსაუბრობ. გვაქვს ფულადი დახმარებები, იქ არის ჩამოშლილი ბავშვებზე ცალკე, ბიძებზე ცალკე, იქ გვაქვს პროგრამა, ჩვენ ყავს ამპუტანტი ფეხბურთელები, საქართველოს ჩემპიონები იყვნენ და პრიზიორები და ამათი დაფინანსება. სვენა დაკვირვებულები ჰქონდა, ხო? აი ეს მიმართულებები ყველაფერი გვაქვს, მაგრამ ერთი დღის ცენტრზე არის საუბარი. სამთავრობოებთან ძალიან ბევრი ისაუბრა თანამშრომლობებში, ბიზნესთან საერთოდ არ ვიცი მე. ისიათ.
დღეს ფონდი ნატახტარის სახელი ჩამოვედით ქალაქ ზუგდიდში იმისთვის რომ გავაცნოთ ადგილობრივ თვითმმართველობას და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს თუ რა საქმიანობს ფონდი. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო, ვისაუბრეთ ბევრი რა შეიძლება, რა რესურსები შეიძლება გამოიძებნოს ამ სამმხარის ჩართულობით იმისთვის რომ ზრუნვის სისტემიდან გამოსულ ახალგაზრდებს დავეხმაროთ და ეს დახმარება იყოს შედეგიანი. ზუგდიდის მერიას აქვს საკმაოდ კარგი პროგრამები, რომლებითაც შეიძლება ისარგებლონ ფონდი ნატახტარის და ბენეფიციარებმა და მნიშვნელოვანია ის, რომ ფონდ ნატახტაში თანხის შეგროვების პროცესი გრძელდება 8 დეკემბრამდე და რაც უფრო თანხა გროვდება ყოველი გაყიდული ბოთლი ლიმონათიდან 1-3 ირიცხება ფონდში, ამიტომ მნიშვნელოვანია ამ ეტაპზეც, რომ საზოგადოების ჩართულობა, საზოგადოებასაც შეუძლია წვლილი შეიტანოს ფონდის წინსვლაში იმით, რომ შეიძინოს ნატახტარის ლიმონათი. ბევრი შესაძლებლობა არის, ანუ არსებობს ბევრი პრობლემები და ადგილობრივ ბიზნესსაც და ზოგადად ბიზნესსაც შეუძლია რომ ჩაერთოს და მიმართოს არ ვიცი თვითმმართველობას ალბათ და ნახონ რაღაცა სფერო ინტერესის და იმ სფეროს განვითარებას შეუწყონ ხელი. 2011 წელს კომპანია ნატახტარმა მომმართა ჩვენ ასოციაცია ჩვენი სახლი საქართველოს აი ამ თხოვნით რომ გვეთანამშრომლა ზრუნვის სისტემაში მყოფ მოზარდეების და ზრუნვის სისტემიდან გასული ახალგაზრდების დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადების მიმართულებით. ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის შედეგი არის ის რომ ვითარდება ეს თანამშრომლობა. ესე არ მოხდა რომ ერთჯერადაც ჩვენ რაღაც ვიღაცას დავეხმარეთ და დამთავრდა. ანუ ბიზნეს კომპანია და არასამთავრობო ორგანიზაცია უკვე 6 წელია ავითარებს და ავითარებს ამ ურთიერთობას. ჩვენ დღეს მივედით უკვე ადვოკატობის კამპანიამდე. უკვე ერთად დავდივართ რეგიონებში, ხვდებით ადგილობრივ თვითმმართველობას, რომ გაუზიაროთ უკვე ეს ჩვენი გამოცდილება და მათაც გაითვალისწინონ ის რა გამოცდილებად ჩვენ დავაგროვეთ. და დღეს შევხვდით ზუგდიდის თვითმმართველობის წარმომადგენლებს, არასამთავრობოების წარმომადგენლებს და ჩვენ ნახეთ, რომ აქ არის საკმაოდ ბევრი პროგრამები. უბრალოდ რაღაცნაირად ის პროგრამები უნდა მოერგოს რუნის სისტემიდან გასულ ახალგაზრდებსაც. და ამ კუთხით გავაგრძელებთ ადვოკატობას. ზოგიერთ რეგიონში თუ ადვოკატობა უნდა წარმართოთ იმ მიმართულებით, რომ საერთოდ პროგრამა არსებობდეს, ზუგდიდში მოგვიწევს იმ მიმართულებით წარმართვა, რომ ზრუნვის სისტემიდან გასული მოზარდი, ახალგაზრდა როგორც ტერმინი, როგორც მისნობრივი ჯგუფი გამოჩნდეს სადმე ამ პროგრამებში. და ზოგადად ვიტყვი, რომ არასამთავრობოს, სამთავრობო სექტორის და ბიზნესის ურთიერთთანამშრომლობა ის შესაძლებელია ნებისმიერი რთული პრობლემის მოგვარება. იმიტომ რომ სამთავრობოს სხვა ბერკეტები აქვს, აგერ ადგილობრივ თვითმმართველობას პრობლემის მოსაგვარებლად, არასამთავრობოს აქვს ექსპერტიზა, გამოცდილება, სხვა ბერკეტები და ბიზნესის რესურსები კიდევ ჩვენ ვიცით. ამ შემთხვევაში შეიძლება დაიხარჯოს უფრო ცოტა რესურსი და მივიღოთ ძალიან დიდი შედეგი. ვიდრე ცალ-ცალკე ყველა თავისთვის პატარ-პატარა საქმეს აკეთებდეს, იქ შეიძლება დაიხარჯოს გაცილებით ათმაგად ბევრი რესურსი და შედეგი იყოს 10-ჯერ უფრო ნაკლები.